Concurenții partiei lobiste bismer mito de boli arăsori informații a se apăsepsi martueli gundie uto sa parlamentul asamblei smțuave și apăsepsi. Ce ora tacta kishuli argamorit hausrom informația romulsat concretului partiei lobiste bisar tașori sa damkur oblepsat udian arăsoria. Naționalul imodrobis prespikeri accent asamblei zganț hade bism holodim nețel ziaketeps. Sada ce utos delegația heli suplebis dade bit mhare ebze sa uprops. Șegah se netrome uto sa parlamentul asambliam sa cartoloși vizitim țuave gamosuit da asrulada sa sa mertlosa da sa სახელმწიფო აუდიტის ქმედებებს შემაშფოთებელი უწოდა. Მნიშვნელოვანი არის, რომ ეუთო საპარლამენტო ასამბლეამ ხაზი გაუსვა იმ წარმატებებს, რომელიც საქართველომ მიაღწია 2008 წლის არჩევნების შემდგომ. ხაზი გაესვა მთელ რიგ აშკარა ძალისხმევას, რომელიც მიმართული იყო საარჩევნო სიების დაზუსტებისკენ, რომელიც მიმართული იყო წინა საარჩევნო კამპანიის დაფინანსების გამჭვირვალობის უზრუნველსაყოფა. განსაკუთრებული ყურადღება არის გამოსამახულებელი იმ ფაქტზე, რომ კონკრეტულ შემთხვევაში შეიძლება ის ინფორმაცია, რომელიც წარდგენილი არის საერთაშორისო დამკვირვებლების, კონკრეტული პარტიის ლობისტების მიერ არ არის ზუსტი.